Ზუგდიდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხდომაზე დღეს ურთიერთშელაპარაკება გამოიწვია 22 მაის შუალედურ არჩევნებში კორცხელის 54 უბანზე მომხდარი ინციდენტის შესახებ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან გაკეთებულმა განცხადებამ. Ფრაქციის წევრმა კახაბერ ჩანგელიამ საკრებულოს უმრავლესობის წევრებს კორცხელის ინციდენტი შეახსენა და განაცხადა, რომ ამ ფაქტის შესახებ ოფიციალური განცხადება უნდა გაეკეთებინათ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებს, თუმცა ეს დღემდე არ გაკეთებულა. ეს მანამდე უნდა გაეკეთებინათ ამ თემაზე განცხადება საკრებულოს თავმჯდომარეს, უნდა გაეკეთებინათ გამგებელს, უნდა გაეკეთებინათ გუბერნატორს, მაგრამ სამწუხაროდ ამდანი არაფერი არ გააკეთეს. ეს იმაში ისაა, რომ თავიან დამორჩილს ატიფს არცემენ. რატო ერთშე საერთოდ ესეთი ხალხი, ალბათ ამას ხალხი გასცემს პასუხს რვაში. ხა რაც შეეხება იმ ადამიანებს, რომლებმაც სამწუხაროდ და ეს სპორტსმენები, რომლებიც გამოიყენეს ბატონებმა, ხელისუფლების წარმომადგენლებმა, ეს იმას ნიშნავდა, რომ ეშინიათ ჩვენი, მუნდოდა რაღაც ქაოსის შიშით ადამიანები არ მოსულიყვნენ საარჩევნო უბანზე და მაგრამ არ გამოვიდათ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მალობა კორცხელელებს გამოიჩინეს სიმტკიცე და დააფიქსირეს თავისი პოზიცია. ნაციონალური მოძრაობის წევრის განცხადებას ფრაქცია ქართული ოცნების წევრი მაიზერ ნანავა გამოეხმაურა, რომელმაც განაცხადა, რომ ქართული ოცნება გმობს ყველანაირ ძალადობას, თუმცა ის, რაც მოხდა კორცხელში, იყო ნაციონალური მოძრაობის მხრიდან პროვოცირებული. ხელისუფლებამ, ქართულმა პოლიტიკურმა მოძრაობამ, ქართული ოცნებამ, დემოკრატიულმა საქართველომ ძალიან რო ყველანაირი ძალადობა არის დაუშვებელი. და რა თქმა უნდა, ჩვენ ვეთანხმებით იმას, რომ ძალადობა არის დაგმობილი და ყველა ძალადობა უნდა იქნას დაგმობილი. მაგრამ ამას ჰქონდა თავისთავად მიზეზები, თუ გაინტერესებთ ამ მიზეზებსაც გეტყვით. ის ბიჭები, ვინც იყვნენ ჩამოსულები, ისინი იყვნენ ქართული ოცნების ხარდაჭერები, მაგრამ იყვნენ ერთიანულ ნაციონალურ მოძრაობიდან ადამიანები, რომლებმაც პროვოცირება გაუკეთეს ამ ადამიანებს და მოხდა შეხლა შემოხვა და ჩხუბი. რასაც გმობთ ხელისუფლებამ, აღიარა ის, რომ მოხდა შეცდომა და ამ ბიჭებზე აღიძრა საქმეები. შეგახსენებთ, რომ 22 მაის კორცხელის საარჩევნო უბანთან ფიზიკური დაპირისპირების დროს სპორტსმენებმა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს და მათ შორის ახალგაზრდებს სცემეს.